Rubrikis vis virchevt dghevandelis tumari ertiani natsionaluri mozraobis ozurgetis merobis kandidati Levan Goguatsia. Ertiani natsionaluri mozraobidan ozurgetis merobis kandidati Levan Goguatsia. Rubrika vis virchevt traditsias ar galatobs da merobis kandidatis autobiografias gatsnobt. Levan Goguadze 1956 წლის 10 აპრილს ოზურგეთში დაიბადა. სკოლის დამთავრების შემდეგ სწავლა თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში განაგრძო. Პროფესიით ექიმია. Მუშაობდა ქალაქ ოზურგეთში კლინიკური საავადმყოფოს ანესთეზიოლოგ რეანიმატოლოგად განყოფილების გამგედ. Წლების განმავლობაში ასევე მუშაობდა ბათუმის ნომერ 1 საავადმყოფოში, ოზურგეთის შპს მედელფას ცენტრში. 2008 წლის აგვისტოს ომის მონაწილეა. არის ღირსების ორდენოსანი, ამჟამად თავისი პროფესიით აგრძელებს მუშაობას, ჰყავს მეუღლე და ორი შვილი. Levan Goguadze პროფესიიდან გამომდინარე მთავარ პრობლემად ქალაქში არსებულ უკიდურესად მძიმე სოციალურ ფონს ასახელებს, რომლის გამოსწორებასაც ის წვრილი და საშუალო ბიზნესის განვითარებით აპირებს. გეგმები აქვს კულტურისა და განათლების სფეროს განსავითარებლად. Ადგილობრივ დონეზე სოციალურ დახმარების და ჯანდაცვის პროგრამა, ასევე უნდა მოხდეს კულტურის, სპორტის სფეროს განვითარება. განსაკუთრებით მინდა, რომ გავამახვილო ყურადღება ბიზნესთან მიმართებაში. მოგეხსენებათ, მე ბიზნესმენი არა ვარ, მაგრამ ასევე არა ვარ არც ერთი ბიზნესის სფეროს წარმომადგენელი, ასე რომ ბიზნესმენებთან ჩემი მჭიდრო კონტაქტი გამოიხატება იმით, რომ ისინი აბსოლუტურად თანაბარ სიტუაციაში იქნებიან, ანუ პრიორიტეტი არავის არ ექნება და მე მაქსიმალურ ძალისხმევას არ მოვაკლებ, რომ ოზურგეთში განვითარდეს მცირე და საშუალო ბიზნესი. Მერად არჩევის შემთხვევაში მისი მთავარი დასაყრდენი პიროვნულ თვისებებთან ერთად თანამოაზრეებია. პიროვნული? პიროვნულ თვისებებიდან გამოარჩევდი ალბათ უღალატობას, კეთილსინდისიერებას და სიტუაციაში კარგად გარკვევას და მაქსიმალურ თანადგომას ჩემი ოზურგეთელი მოსახლეობის, რომელიც იყო წარმატებული და ვფიქრობ, რომ აი ამ დარგში მე მაქვს უპირატესობა სხვა ოპონენტებთან შედარებით. Ertiani natsionaluri mozraobis ozurgetis merobis kandidati sazogadoobas partiis liderebma Georgi Vashadzem da Georgi Baranidzem zarudgines.